ჩვენ ახლა გქონდა უცხოთ შორის ეს აგროსის საბჭოს ცნობა და ვიმშელეთ განვიხილეთ მწვანე პასპორტის კონცეფციის თაობაზე და ასევე ვაქცინაციის სამახალისებელი სხვა ღონისძიებების თაობაზე. მე მინდა გითხრათ, რომ მივიღეთ შემდეგი გადაწყვეტილებები. დღეიდან 200 ლარიან ერთჯერად საპენსიო დანამატს მიიღებს თითოეული პენსიონერი, რომელიც ვაქცინაციას 1 იანვრამდე ჩაიტარებს. Და დანამატი გაიცემა 1 აწრის გაკეთების შემდეგ. 1 დეკემბრიდან ამოქმედება ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტის კონცეფცია. Და გაფართოვდება მისი მოქმედების არეალი. Ეხლა მინდა განმარტოთ თუ რას ნიშნავს მწვანე პასპორტი. Პირს მწვანე სტატუსი აქვს თუ იგი ვაქცინირებულია სრულად, ანუ ორჯერ. ჩატარებული აქვს 72 საათიანი ვალიდურობის PCR ტესტი ან 24 საათიანი ვალიდურობის ანტიგენ ტესტი. ან გადატანილი აქვს კორონავირუსი. Და აქვე მინდა განმარტება გავაკეთო, რომ იყო მოსაზრება, რომ კორონავირუსის გადატანილებზე ყოფილიყო 6 თვიანი შეზღუდვა, მაგრამ ჩემი რეკომენდაცია იყო, რომ ეს შეზღუდვა მოგვეხსნა და საბჭომ გაიზიარა ჩემი ზენადება. ამიტომ მწვანე სტატუსი ექნება პირს, ვისაც გადატანილი აქვს კორონავირუსი. ასევე გეტყვით, რომ მწვანე პასპორტის მოთხოვნა იმოქმედებს 18 წლის ასაკის ზემოთ მოქალაქეებისთვის, ასევე ტურისტებისთვის. Აგრეთვე მოგახსენებთ, რომ ჩვენი საბჭოს გადაწყვეტილებით 1 დეკემბრიდან მოქალაქეები მხოლოდ და მხოლოდ მწვანე პასპორტის პრინციპით შეძლებენ შესვლას სხვადასხვა ობიექტებში. და ამის თაობაზე მე ვთქვი ჩვენს პრესამსახურს, რომ დეტალური ინფორმაცია გაავრცელოს და მოსახლეობას აუხსნათ. ეს ობიექტები არის კვების ობიექტები, ასევე გასართობი ცენტრები, გასართობი ობიექტები, კინოთეატრები, ოპერა, მუზეუმები და ასე შემდეგ. Ასევე საკონცერტო დარბაზები, გასართობი ცენტრები უკვე ვახსენეს, ამორინეები, სათამაშო ბიზნეს ობიექტები და ასე შემდეგ. ამის თაობაზე დეტალური ჩამონათვალი იქნება გავრცელებული ჩვენი ბრიფინგის დასრულებისთანავე. ასევე გეტყვით, რომ აღნიშნული მოთხოვნა გავრცელდება მხოლოდ ობიექტების სტუმრებზე და არა იქ მომუშავე ადამიანებზე. Კიდევ უფრო აქტიური გახდება იმუნიზაციის კამპანია და მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა მუნიციპალიტეტში გამართება ვაქცინაციის სააგიტაციო ღონისძიებები. მე მინდა კიდევ ერთხელ მივმართო ჩვენს მოქალაქეებს, რომ აქტიურად ჩავერთოთ ვაქცინაციის პროცესში. ვატაროთ პირბადე და დავიცვათ სოციალური დისტანცია. გავუფრთხილდეთ საკუთარ და ახლობლების ჯანმრთელობას. და ბოლოს მინდა ვთქვა, რომ არ იყოს რაიმე სპეკულაცია და ასე ვთქვათ დეზინფორმაციის გავრცელება. ჩვენ ვაქცინაციას სავადებულოს არ გავხდით, არ არის ვაქცინაცია სავადებულო და არ გახდება ჩვენს ქვეყანაში სავადებულო ვაქცინაცია. ეს არის ჩვენი მტკიცე გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილებას მე არ შევცვლი. რა თქმა უნდა, ჩვენ მოქალაქეებს უნდა აუხსნათ, უნდა დავეხმაროთ, განუმარტოთ, რომ ვაქცინაცია არის რეალურად გამოსავალი პანდემიის დასრულების და უნდა ითქვას, რომ აცრა გვიცავს სიკვდილისგან. აი ეს არის ყველაზე მთავარი არგუმენტი, რაც უნდა აუხსნა ჩვენს მოქალაქეებს, ოჯახის წევრებს. ეხლა ასე გავაკეთებ, მეგობრებო. 4 კითხვას ავიღებ რეგრიგობით თუ შეიძლება, აბა გისმენთ. ესე იგი, მოგესწრებით, კარგი შეკითხვა, რატომაც არა, მოსახლეობას აინტერესებს სწორედ სამუშაო ადგილები, ეკონომიკური ზრდა და ზოგადად კეთილდღეობა. მადლობა თქვენი შეკითხვისთვის. მე მინდა თქვა, რომ წელს გვაქვს ჩვენ უპრეცედენტო ეკონომიკური ზრდა. მთელს რეგიონში კი არა, არამედ ევროპის მასშტაბით. 9 თვის მონაცემებით 11.3% არის ეკონომიკური ზრდა, რეალური ზრდა. ამას გარდა მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პროგნოზის მიხედვით წლის ბოლომდე ამ წელს გვექნება 10%-იანი მინიმუმ ჩვენი გათვლებით. 10%-იანი ეკონომიკური ზრდა. 2022 წლისთვის მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა დაახლოებით 65 მილიარდს შეადგენს. და ეს არის ისტორიული მაქსიმუმი, ასე მინდა თქვა, რომ პირველად ესეც იქნება ისტორიული მაქსიმუმი. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე გადაანგარიშებით შეადგენს $5,500. გადაცდება პირველად ჩვენი ქვეყნის ისტორიაში დაახლოებით $5,500, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე ჩვენი მოქალაქეებისთვის
ეს ნიშნავს იმას, რომ მეტი სახსრები დაგუშტება ბიუჯეტში, მეტი შემოსავალი გაგუშტება, მეტ პროექტებს დავაფინანსებდა. Რასთავარია, ჩვენი მთავარი საზრუნავი იქნება მეტი სამუშაო ადგილები შექმნა. Ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან ოპტიმისტური განწყობები გვაქვს, პროგნოზე მოლოდინები გვაქვს და მომდენო წელიწადში იქნება ასევე ძალიან პოზიტიური. Მე მინდა გითხრათ ჩემი მოსაზრება, რომ მე ამ თემაზე საუბარი შევწყვიტე. Ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, სალაპარაკო საკითხი და თემა, ვინაიდან პატიმრებზე განცხადებებს აკეთებს პენიტენციური სამსახური, იუსტიციის სამინისტრო. Ჩვენ ყავთ მინისტრი ბრეგაძე, რომელსაც შეგიძლიათ დავუსვათ ნებისმიერი შეკითხვა, ასევე არსებობს პენიტენციური სამსახური, მათ მიმართეთ ნებისმიერი კითხვა და რა თქმა უნდა გაგცემენ აბსოლუტურად ამოწურავ პასუხებს. Şimdi şey gitti. Მე დღეს გავაკეთე ამის თაობაზე განმარტება, რომ თავრობის თაობაზე მე გამოვედი მოწოდებით, რომ რა თქმა უნდა ჩვენ დღეს უნდა დავაყენოთ ჩვენი ქვეყნის ინტერესები ყველაფერზე მაღლა და მათ შორის ჩვენი ვიწრო პარტიული ინტერესები უნდა გადავწიოთ მეათე პლანზე, მე ასე ვიტყოდი. დღეს არის რეალურად ის დრო, როცა შეიძლება დავიწყოთ საუბარი გაერთიანებაზე. დავიწყოთ საუბარი მხოლოდ საქმეზე, ეკონომიკის განვითარებაზე, მოსახლეობის წინსვლაზე, კეთილდღეობაზე, აი ამ კითხებზე და მთავრობის გეგმებზე მათ შორის. მე მზად ვარ აბსოლუტურად კონსტრუქციულ რეჟიმში ვითანამშრომლო ოპოზიციასთან მათ შორის. და მე მინდა ასევე ვთქვა, რომ ოპოზიციის, ასე ვთქვათ, ადგილი და ამ დებატების ადგილი არის პარლამენტი. მე მზად ვარ მთელი ჩემი შემადგენლობით, მთავრობის შემადგენლობით, ძალიან ინტენსიურ რეჟიმში მივიღე მონაწილეობა ამ დებატებში ოპოზიციასთან. ოღონდ საგნობრივი, შინაარსობრივი განხილვები და არა უსაგნო და აბსოლუტურად არაფრის მომცემი და მოსახლეობის უინტერესო დისკუსიები. ბატონო? ამის თაობაზე, დიახ, ამის თაობაზე და დეტალურ ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო გავაცილებს. Şimdi bir şey gidiyor. Ne uygun gavu kete komentari. Mihal Sarıç agar gavu kete komentari. Şimdi bir şey gidiyor. Argumenti yarı zaliye martı gibi. İyi batın. Ასე გები. კი ბატონო. მე როგორც პრემიერ-მინისტრი, მთავრობის მეთაური, ვარ ვალდებული, რომ თითოეული მოქალაქის აზრი გავითვალისწინო. ჩვენი მოქალაქეების უმეტესობა არ ემხრობა სავალდებულო ვაქცინაციას. უფრო მეტიც, მსოფლიოს ქვეყნების აბსოლუტურ უმრავლესობაში არის ნებაყოფლობითი ვაქცინაცია დაწესებული. რისკ ჯგუფებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ დავარწმუნოთ ეს ადამიანები, აგერ შემთხვევით არის ის, რომ კერძოდ 60 წელს გადაცილებულებისთვის ჩვენ შემოგვაქვს დამატებით სამახარისებელი, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი, როგორიც არის პენსიონერებისთვის 200 ლარიანი დანამატი და სხვა უამრავი სხვა მექანიზმი, რაც ჩვენს ხელთ არის. სავალდებულო ვაქცინაცია არის ადამიანების არჩევანში უხეში ჩარევა. ადამიანების ყველა ადამიანს, ყველა მოქალაქეს აქვს არჩევანის თავისუფლება. მე როგორც პრემიერ-მინისტრი უზრუნველყოფ, რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს თავისუფალი არჩევანის თავისუფლება. ორშაბათიდან ჩვენ ვიწყებთ აქტიურ კამპანიას, უფრო მანამდე სამის თაობას დეტალურად ვაცნობთ საზოგადოებას და ყველა დეტალი იქნება თქვენთვის ცნობილი. Yeah.
Ho, rachei cheba destructiv opoziției. Ratcom unda ciuen cargat guesmis rom. Matui zaliam zime iho. Morigi martski. Da dreskui da minda gavime ororom. Isrom rodisats musakhleobis. Umravresoba. Ruajer getquis uars archevnebis gzit. Da gamartskebs. Martuli zala. Akedan meupikrob ragas daskuna unda gamoitanos gonierma adamianma da politikosma. Da pasoghs geblianma oko politikosma. Es erti. Meori rastovaria, rachei cheba mat destructiv gegmebs, da mistaubazem kitkhet albat. Ჩვენ კარგად ვიცით რომ დამისტაუბაზე სამსახურის სამსახურმაც გააკეთა დეტალური განმარტებაც ბრიფინგიც იმ დოზით რა დოზითაც შესაძლებელი იყო საზოგადოების ინფორმირება ჩვენ კარგად ვიცით რომ პატიმარი სააკაშვილის გეგმები არის აბსოლუტურად რადიკალური და ანტისახელმწიფოებრივი და ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების წინააღმდეგ არის მიმართული თითოეული მისიის გეგმა და მოწოდება რომელიც მისგან მომდინარეობს. Და ჩვენ ამისთაობას დეტალური ინფორმაცია გვაქვს და ჩვენ სამსახურებს აქვს სრული ინფორმაცია ამისთაობაზე. Რა თქმა უნდა, ჩვენი სახელმწიფო ამარჩევნებით კიდევ უფრო გაძლიერდა და ჩვენი მთავრობა კიდევ უფრო გაძლიერდა. Ჩვენ არც ერთ დესტრუქციულ ძალას არ მივცემთ რაიმე პროვოკაციის მოწყობის საშუალებას. ყველა ადამიანს და ყველა ჯგუფს, მათ შორის პოლიტიკურ პარტიებს აქვთ, რა თქმა უნდა, შეკრების და გამოხატვის თავისუფლება მშვიდობიანი ფორმით, თუ ეს გასცდება კანონის პარაგრაფს, რა თქმა უნდა, სახელმწიფო იქნება უკომპრომისო. Და ჩვენ არც ერთ ნაბიჯს არ დავიხებთ უკან. Და რა თქმა უნდა, ყველა ასეთი ქმედება და მცდელობა დესტრუქციული ოპოზიციის მხრიდან შემოტანილი რაიმე ნებისმიერ დესტრუქციისა და ასე ვთქვათ, პროვოკაციისა იქნება აღკვეთილი და ყველა იქნება სამაგარითოდ დაშლილი.